რუსული სამხედრო გემები ოკუპირებულ აფხაზეთში სავარაუდოდ უკვე რამდენიმე კვირაში გამოჩდება ოჩამჩირის პორტში ინტენსიურად მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები. სატელიტიდან გადაღებული ფოტოები ადასტურებს, რომ რუსული სამხედრო ფლოტის დისლოკაციისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა ფაქტობრივად დასკვნით ეტაპზეა. საგანგებოდ რუსული სამხედრო ხომალდებისთვის მოხდა ოკუპირებული ოჩამჩირის პორტის ტერიტორიის გაფართოება. ნინო გაზელიანი შემოგვიერთდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, რას აცხადებენ ექსპერტები, რამდენად მასშტაბური სამუშაოები განხორციელდა პორტში და რისთვის ჭირდება კრემლს ოჩამჩირის ბაზა? მაშინ, როდესაც ოფიციალური მონაცემებით უკრაინამ რუსეთს საბრძოლო ხომალდების მესამედი გაუნადგურა და თავდაცვის ძალებმა შეძრეს მტრის 30-მდე ხომალდისა და რაკეტმზიდის მწყობრიდან გამოყვანა, ოკუპანტი ქვეყნისთვის ახლა მნიშვნელოვანია შედარებით უსაფრთხო თავშესაფარი მოძებნოს თავისი ფლოტისთვის, რადგან უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსული სამხედრო გემები არის უკრაინის სამიზნე. სწორედ უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსეთმა თავისი ფლოტის დიდი ნაწილი ნოვოროსიისკში გადაიტანა, რის გამოც ნოვოროსიისკიზე არაერთგზის განხორციელდა იერიში. ამ ფონზე ოჩამჩირის პორტი იძენს უფრო სტრატეგიულ მნიშვნელობას რუსეთისათვის და საკუთარი მიზნებისათვის აპირებს მის გამოყენებას. ამ ტერიტორიაზე გააქტიურებული არის ინფრასტრუქტურული სამუშაოები. გამოცემა ბელიკეტის მიერ გავრცელებულ სატელიტურ ფოტოებზე კარგად ჩანს, როგორ გამოიყურებოდა ეს ტერიტორია ერთი წლის წინ და ახლა, როგორ შეიცვალა სამხედრო ბაზის ტერიტორია ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, გაიჩეხა ტყის მასივი და კიდევ უფრო გაფართოვდა პერიმეტრი. დაემატა სხვადასხვა ნაგებობა, მაგალითად ნავსადგურის აღმოსავლეთით, სადაც სარკინიგზოლიან დაგები შედის სამხედრო ბაზაზე, მოსუფთავებული არის დაახლოებით 9 ჰექტარი მიწა და ჩანს ბეტონის საძირკველი. ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ეს პორტი გახდეს უკრაინის სამიზნე და იერიში მიიტანოს მასზე. სპეციალისტების ინფორმაციით, ოჩამჩირის პორტი სავარაუდოდ ერთ თვეში უკვე მოემსახურება რუსეთის შავი ზღვის ფლოტს. რუსეთის ფედერაცია ოკუპირებულ ტერიტორიაზე მზადყოფნაში მოყავს ოჩამჩირის საზღვაო სამხედრო ბაზა, რომელიც დიდი ალბათობით ჩართული იქნება საბრძოლო ოპერაციებში უკრაინაში, იმიტომ რომ სექტემბრისათვის ეს ბაზა დასრულებული იქნება. დაახლოებით 8 წყალქვეშანავი და 5 გემი განლაგდება იქ. აქედან გამომდინარე, უკრაინულ მხარეს აქვს სრული ლეგიტიმური უფლება მიაყენოს დარტყმა ოჩამჩირის საზღვაო ბაზას და ეს ძალიან საფრთხეშემცვლელია, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეები ცხოვრობენ ქალაქ ოჩამჩირეში, ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი უსაფრთხოების ზომები მიღებული იყოს არა მარტო მოქალაქეების მიმართ, არამედ ჩვენი ტერიტორიების, იმიტომ რომ ანაკლიის პორტი, ფოთის პორტი საფრთხის ქვეშ იქნება. ეს გახდება, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური სამიზნე ნებისმიერი რუსეთთან დაკავშირებული ქვეყნის მხრიდან. ამ შემთხვევაში ჩვენ ლაპარაკობთ უკრაინაზე. ის, რაც ბლინკენმა გადაიღო, არის რეალურად სატვირთო საკონტეინერო ტერმინალის მოწყობა, რომლის მეშვეობითაც უნდა მოხერხდეს იგივე უკანონო ტვირთების ტრანზიტი ამ პორტის მეშვეობით სადღაც მესამე ქვეყანაში. ესეც უკანონო გამოყენება არის საქართველოს ინფრასტრუქტურის. საქართველოს ხელისუფლებამ სამწუხაროდ გადაწყვიტა, რომ იგნორირება გაუკეთოს ამ პრობლემას. ხელისუფლება უნდა ცდილობდეს, რომ ყველა მაღალი დონის ფორუმზე თუ ორმხრივ ურთიერთობებში, მოლაპარაკებებში დააყენოს ეს საკითხი, რათა ის უფრო წინ წაიწიოს საერთაშორისო დღის წესრიგში. ოჩამჩირის პორტთან დაკავშირებით რუსეთის გეგმების შესახებ ინფორმაცია მწირია, მიუხედავად იმისა, რომ ბელინკედის სატელიტურ სურათებზე ჩანს, როგორ მიმდინარეობს ბაზის გაფართოება, გაურკვეველია, რა იქნება მისი მთავარი დანიშნულება, რა არის რუსეთის გრძელვადიანი მიზნები ბაზასთან დაკავშირებით. სწორედ აქედან გამომდინარე სპეციალისტების ინფორმაციით, ასევე ოჩამჩირის სამხედრო ბაზასთან შენდება ელექტროქალაქიც, რომელიც უზრუნველყოფს ჩახშობის სისტემას. მათი თქმით, ეს საფრთხის შემცველია ანაკლიისა და ფოთის პორტებისთვისაც. ზოგადად არსებული ვითარება კი საფრთხის შემცველია საქართველოსთვის. ამ ფონზე ექსპერტების თქმით, ყველა საერთაშორისო ფორმატი უნდა იყოს გამოყენებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, თუმცა მთავრობა ამას არ აკეთებს და არ დგამს საკმარის ნაბიჯებს.